ყველაზე მეტად ასე ვთქვათ მოსალოდნელი სცენარი ეს იქნება რომ სომხეთში დაიწყება გარკვეული ბრძოლა კორუფციის წინააღმდეგ ესე იგი შესუსტება ყარაბაღის კლანის გავლენა მაგრამ მეორე მხრივ თქვა საგარეო პოლიტიკური თვალსაზრისით შესაძლებელია თქვა განხორციელდეს ოდნავ ცვლილებები თუმცა მაინც სომხეთი დღეს თუნდაც იგივე პოლიტიკური თუ გეოპოლიტიკური თუ ეკონომიკური თვალსაზრისით ჩვევისით რომ სომხეთის სტრატეგიული ობიექტები არის რუსული კომპანიების ხელში მათ შორის გაზპრომი არის სომხეთის ბუნებრივი აირის თავარი მიმწოდებელი მათ შორის თქვა ვიცით რომ რაოესი აკონტროლებს სომხეთის ენერგოსისტემას ჩორის რაზდანის ჰესების გასკაც და ამიტომაც აღნიშნული ფაქტორები ეკონომიკური პოლიტიკური უნდა იყოს გათვალისწინებული სომხეთის საგარეო პოლიტიკური და ეროვნული უსაფრთხოების პრიორიტეტების განსაზღვრის პროცესში. სომხეთში აცნობიერებენ იმ ფაქტს, რომ აზერბაიჯანის თქვა თავდაცვის ბიუჯეტი აღემატება მთელი სომხეთის ბიუჯეტს და გამომდინარე აქედან თუ თქვა მოხდა სომხეთში თქვა საგარეო პოლიტიკური კურსის შეცვლა, თუ თქვა საგარეო პოლიტიკური ვექტორი გადაიხარა ჩილოეთიდან დასავლეთის მიმართულებით არ არის გამორიცხული რომ რუსეთმა მხარი დაუჭიროს აზერბაიჯანს პირდაპირ ამის შესახების არ განაცხადეს მაგრამ წვანე შუქი აუნთოს აზერბაიჯანს და არ არის გამორიცხული რომ საომარი მოქმედებები განახლდეს მთიან ყარაბაღში ბიტუმეთეს 2015-2016 წლებში რუსეთმა დაახლოებით 2 მილიარდი დოლარის შეერეღება გადასცა აზერბაიჯანს და ვიცით რომ აზერბაიჯანმა განახლა საომარი მოქმედებები რამდენიმე დასახლებული პუნქტის დაკავებაც მოხდა და მე მგონი რომ სომხეთში აღნიშნულ ნაფტა დაცნობიერებენ ნებისმიერი ხელისუფლების პირობებში სპეციფიკურად საქართველოს და სომხეთს მაინც ერთმანეთთან ეკნება ჩენარჩუნებული კეთილმეზობლური ურთიერთობები იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ მიუხედავად საგარეო პოლიტიკური ორიენტაციისა საქართველოს და სომხეთის საგარეო პოლიტიკური ორიენტაცია განსხვავდება, მაგრამ მიუხედავად ამისა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ორივე ქვეყანას ერთმანეთს ჭირდება, განსაკუთრებით სომხეთს საქართველოს. სომხეთი მას შემდეგ რაც თქვა, საზღვარი დაიკეტა აზერბაიჯანთან და თურქეთთან, სომხეთის თავის საგარეო სავაჭრო ოპერაციების 70%-ზე მეტს ახორციელებს საქართველოს ტერიტორიის გავლით. ამიტომაც საქართველოს ტერიტორია და საქართველოს და კეთილმეზობლური ურთიერთობები სომხეთს ჭირდება,